სახელმწიფო არქივში ომარ კელაპტრიშვილის ფონდი შეიქმნა. ცნობილი ქართველი მუსიკოსის უნიკალური ვიდეოკადრები და აუდიო ჩანაწერები არქივს მისმა ოჯახმა საჩუქრად გადასცა. ამ მასალებში აღწერილია კონცერტები, სატელევიზიო გადაცემები მუსიკოსის მონაწილეობით და დოკუმენტური ფილმი ომარ კელაპტრიშვილის შესახებ. აუდიო მასალებში კი მუსიკოსის უნიკალური ჩანაწერებია. დოკუმენტები სპეციალისტებმა საარქივო წესით დაამუშავეს, გადაიყვანეს ციფრულ ფორმატში და შექმნეს ომარ კელაპტრიშვილის ფონდი, რომელიც ამიერიდან ნებისმიერი მკვლევარისთვის არის ხელმისაწვდომი. შენაძენი, ეს კოლექცია და ეს საჩუქარი უფრო სწორედ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უკვე გავაკეთეთ ამის გაშიფრვა, გავაკეთეთ ელექტრონული ვერსიები და უკვე ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს, მკვლევარს, უბრალოდ მოყვარულს ქართული ხალხური მუსიკის შეუძლია მოვიდეს და მოусმინოს. გაკეთდა ომარ კელაპტრიშვილის დიდი ფონდი. ეს გრძელდებოდა თვეების განმავლობაში და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ უთხრა. და ეს ძალიან დიდი საჩუქარია ომარ კელაპტრიშვილის ხსოვნის უკვდავსაყოფად, რამეთუ 2013 წელი არის მისი საიუბილეო. მას 1 იანვარს 70 წელი შეუსრულდებოდა.